რუსეთი აგრძელებს მოსკოვის ტერაქტებში უკრაინის დადანაშაულებას. თუმცა რაც უფრო ხმამაღლა ისმის ბრალდებები, რუსული პროპაგანდა მით უფრო არათანმიმდევრული ხდება. საკუთარ გზავნილებში აირია თავად ვლადიმერ პუტინიც. 25 მარტს გაკეთებულ განცხადებაში პუტინი ამბობდა: ჩვენ ვიცით, რომ დანაშაული ჩადენილია რადიკალური ისლამისტების ხელით. 4 აპრილს გაკეთებულ განცხადებაში პუტინმა თქვა, რომ შეუძლებელია რუსეთი რადიკალური ისლამისტების სამიზნედ იქცეს. ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი ტერაქტის ორგანიზებაში კიევს ადანაშაულებდა, თუმცა ახლა საუბარი უფრო შორს წავიდა და როგორც ჩანს, უკრაინელებს არა მხოლოდ ორგანიზება და თავდასხმის მომზადება, არამედ მისი უშუალო შესრულებაც ედებათ ბრალად. ამის მიუხედავად გაურკვეველი რჩება, რატომ ვერ გახდებოდა რუსეთი ისლამური სახელმწიფოს სამიზნე, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ ტერორისტულ აქტზე პასუხისმგებლობა ამ ორგანიზაციამ მალევე აიღო. ტერაქტში უკრაინული კვალის გამოკვეთა რუსეთის საგამოძიებო კომიტეტის მთავარი მიზანიც. კომიტეტმა წარმოადგინა ეგრეთ წოდებული მტკიცებულებები უკრაინის წინააღმდეგ, რომელიც ძირითადად დაკავებული პირების მობილურ ტელეფონში აღმოჩენილი სამხედროების ფოტოებია უკრაინული დროშით ხელში. მათი მტკიცებით ეს მონაცემები შესაძლოა ადასტურებდეს კავშირს ჩადენილ ტერორისტულ აქტსა და სპეციალურ სამხედრო ოპერაციას შორის. კომიტეტის მტკიცებით დადგინდა, რომ უკრაინაში მოქმედი კომერციული ორგანიზაციების მეშვეობით ბოლო წლებში თანხები ირიცხებოდა ტერორისტული აქტივობების დასაფინანსებლად, როგორც რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე, ისე მის ფარგლებს გარეთ. ამავე უწყების თანახმად გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები ტერაქტის ორგანიზებასა და დაფინანსებასთან უკრაინის სპეცსამსახურების და საერთაშორისო ისლამისტური ტერორისტული ორგანიზაციების წარმომადგენელთა კავშირის შესამოწმებლად. რუსეთის საგამოძიებო კომიტეტმა ტერორიზმის დაფინანსების ბრალდებით საქმე აღძრა ამერიკისა და ნატოს ოფიციალური პირების წინააღმდეგაც. ტერაქტის ორგანიზებაში უკრაინის დადანაშაულებას გამოეხმაურა საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი, რომლის თქმითაც ეს უცნაური და მუქარის შემცველი გზავნილებია. საინტერესოა, რომ 2022 წლის ოქტომბრის შემდეგ პირველი სატელეფონო საუბარი შედგა საფრანგეთის თავდაცვის მინისტრ სებასტიან ლეკორნუსა და სერგეი შოიგუს შორის. საუბარში ლეკორნუმ დაგმო კროკუს სიტი-ჰოლზე თავდასხმა და განაცხადა, რომ საფრანგეთს არ აქვს ინფორმაცია მასში უკრაინის მონაწილეობის შესახებ. მან რუს კოლეგას მოუწოდა მოსკოვმა შეწყვიტოს ტრაგედიით მანიპულირება. განსხვავებული შინაარსის პრეს-რელიზი გაავრცელა რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ. რუსების მტკიცებით მინისტრებს შორის საუბარი შედგა ფრანგული მხარის გადაუდებელი მოთხოვნით. მათივე თქმით, ლეკორნუ დაჟინებით ცდილობდა რუსი კოლეგა დაერწმუნებინა, რომ უკრაინა და დასავლეთის ქვეყნები არ იყვნენ ჩართულნი კროკუსზე მომხდარ ტერაქტში. ვიადოვნებთ, რომ ამ შემთხვევაში საფრანგეთის სპეცსამსახურები არ დგანან ამის უკან, აცხადებენ რუსეთის თავდაცვის სამინისტროში. ამის შემდეგ განცხადება გააკეთა საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სტეფან სეჟურნემ და აღნიშნა, რომ საფრანგეთში რუს მაღალჩინოსნებთან საუბრის ინტერესი აღარ აქვს, რადგან საუბრების შემდეგ ისინი ყალბ პრეს-რელიზებს ავრცელებენ. სეჟურნეს თქმით, რუსეთთან ტერორიზმის საკითხებში ხანგრძლივი თანამშრომლობის ტრადიცია ამჟამად ჩიხშია შესული. საფრანგეთსა და რუსეთს შორის ურთიერთობები ჩიხში მხოლოდ ამ პრეს-რელიზისა და ტერორისტთან ბრძოლის საკითხებში არ შესულა. მოსკოვში საფრანგეთის პრეზიდენტის ინიციატივები, განსაკუთრებით კი უკრაინაში ნატოს ჯარების გაგზავნის საკითხი განსაკუთრებით აშფოთებდა. ამიტომ რუსები მათ ხელთ არსებული რესურსებით ფრანგებისთვის პრობლემების შექმნას ცდილობენ. ერთ-ერთი ასეთი საკითხი მიმდინარე წლის 26 ივლისიდან 11 აგვისტომდე პარიზში გასამართი ზაფხულის ოლიმპიური თამაშებია. საწყლოსნო სპორტების ოლიმპიური კომპლექსის გახსნის ცერემონიალზე BBC ჟურნალისტის კითხვას, ცდილობს თუ არა რუსეთი ხელი შეუშალოს პარიზის ოლიმპიადის ჩატარებას, ემანუელ მაკრონმა უპასუხა, რომ დიახ. მაკრონის თქმით, ეს განსაკუთრებით თვალშისაცემია საინფორმაციო სივრცეში, სადაც ფეიქ ეკაუნთების მეშვეობით ყოველდღიურად ვრცელდება ინფორმაცია, რომ ოლიმპიადა წარმატებით ვერ ჩატარდა. Est-ce que vous craignez que la Russie cible spécifiquement Je n'ai aucun doute. les Jeux Olympiques? Oui, je n'ai aucun doute, y compris en termes informationnels. Elle alimente tous les jours le fait que nous ne pourrions pas faire ceci ou cela, donc ce serait un risque. Et c'est pour ça aussi qu'il faut tenir. არადა უახლოეს წარსულში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ საფრანგეთი პარიზის ოლიმპიადის მსვლელობისას რუსეთს ოლიმპიური ზავის დაცვისკენ მოუწოდებდა. ოლიმპიადების მსვლელობისას ომების შეწყვეტის ტრადიცია სათავეს ძველი წელთაღრიცხვით 776 წლიდან იღებს. ეს ტრადიცია მიზნად ისახავდა ოლიმპიადის ჩატარების ადგილის, აღმოსავლეთ პელოპონესში მდებარე ელიდას უსაფრთხოების დაცვას, რათა ის თამაშების პერიოდში სხვა პოლისების თავდასხმების ობიექტი არ გამხდარიყო.
ამავე დროს ოლიმპიადაში მონაწილე სპორტსმენებს უსაფრთხოდ შეძლებოდათ მოგზაურობა ყველა ბერძნული პოლისიდან ელიდამდე და უკან. ეს ტრადიცია ოლიმპიურმა კომიტეტმა 1992 წლის ბარსელონას ზაფხულის ოლიმპიური თამაშების დროს აღადგინა, რასაც მომდევნო წლის 25 აპრილს ხარი დაუჭირა გაეროს გენერალურმა ასამბლეამ და მიიღო რეზოლუცია 4811, რომელიც ითვალისწინებს ცეცხლის შეწყვეტას ოლიმპიური თამაშების დაწყებამდე 7 დღით ადრე და ცეცხლის განუახლებლობას ოლიმპიადის დახურვის ცერემონიიდან კიდევ 7 დღის განმავლობაში. ეს პრინციპი აისახა 2000 წელს მიღებულ გაეროს 1000 წლეულის დეკლარაციაშიც. 1999 წელს საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა ოლიმპიური ზავის საერთაშორისო ფონდიც შექმნა. ოლიმპიურ ზავს აქვს საკუთარი ლოგოც. 1994 წლის ლილეჰამერის ოლიმპიური თამაშებიდან მოყოლებული ვრცელდება გაეროს გენერალური ასამბლეის პრეზიდენტის მიმართვა ოლიმპიური ზავის დაცვასთან დაკავშირებით. 1998 წლის ნაგანოს ზამთრის ოლიმპიური თამაშებიდან მოყოლებული მასთან ერთად ვრცელდება გაეროს გენერალური მდივნის მიმართვა, რომელიც ოლიმპიადის მონაწილე ქვეყნებს ზავის პირობების დაცვისკენ მოუწოდებს. არავინ იცის ეცდება თუ არა საფრანგეთი რუსეთის დარწმუნებას ზავის პირობები ახლა დაიცვას და ნამდვილად დაიცავს თუ არა რუსეთი მას ასეთი მოწოდების არსებობის შემთხვევაში. მთელი თვის მანძილზე, რაც სინამდვილეში მთელი თვის მანძილზე უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტას ნიშნავს. მით უმეტეს, რომ რუს ატლეტებს პარიზის ოლიმპიადაზე რუსეთის დროშითა და სხვა სიმბოლიკით გასვლის უფლება არ აქვთ. გამარჯვების შემთხვევაში მათ პატივსაცემად არც რუსეთის ჰიმნი შესრულდება. თავდაპირველად ოლიმპიურ კომიტეტს რუსი ატლეტებისთვის პარიზის ოლიმპიადაში მონაწილეობა სრულად ჰქონდათ აკრძალული, თუმცა გასული წლის დეკემბერში მათი მონაწილეობა ზემოთხსენებული პირობებით დაუშვეს. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ოლიმპიური ზავის პრინციპები რუსეთმა 21 საუკუნეში სამჯერ დაარღვია. პირველად 2008 წლის 7 აგვისტოს საქართველოში შემოჭრით. მეორე დღეს პეკინის ზაფხულის ოლიმპიური თამაშები გაიხსნა. მეორედ 2014 წლის 27 თებერვალს ყირიმის ანექსიით. სოჭის ოლიმპიური თამაშების დახურვიდან 3 დღის შემდეგ და ბოლოს 2022 წლის 24 თებერვალს უკრაინაში შეჭრით. როდესაც პეკინის ზამთრის ოლიმპიური თამაშების დახურვიდან მხოლოდ 4 დღე იყო გასული. ოლიმპიადის გახსნამდე და დახურვის შემდეგ გათვალისწინებული 7 დღიანი პერიოდი რუსეთმა ყველა ზემოთ ჩამოთვლის შემთხვევაში დაარღვია. რომც დაუშვათ, რომ რუსეთი ამ შემთხვევაში მსგავს წინადადებას მიიღებს და ოლიმპიური ზავის პირობებს დაიცავს, რამდენად შეიძლება ჩაითვალოს ეს დაპირისპირებულ მხარეებს შორის მოლაპარაკებების განახლების წინაპირობად. უკრაინის პოლიტიკურ წრეებში არსებული განწყობების მიხედვით შეგვიძლია ვთქვათ, რომ არა. პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის ანდრეი ერმაკის განცხადებით, რუსეთთან მოლაპარაკებას აზრი არ აქვს, რადგან მათ უკრაინის კაპიტულაციას უწევთ, რაც არასოდეს მოხდება. ერმაკის თქმით, ზელენსკი არ დათანხმდება არც მისკის შეთანხმებას და არც გაყინულ კონფლიქტს. მოლაპარაკებების ალბათობაზე კომენტარი თავად ზელენსკიმაც გააკეთა. მან აქცენტი მოლაპარაკებებში თურქეთის შუამავლობაზე გააკეთა და აღნიშნა, რომ მისი პატივისცემისა და მადლიერების მიუხედავად რუსეთ-უკრაინის მოლაპარაკებებში მხოლოდ თურქეთის მონაწილეობა საკმარისი არ არის. ზელენსკის თქმით, მათთვის სამშვიდობო სამიტის ფორმატი უფრო მისაღებია, რომელიც შვეიცარიაში გაიმართება და რომლის თარიღიც უახლოეს მომავალში გახდება ცნობილი. ზელენსკი ვარაუდობს, რომ სამიტს 80-დან 100-მდე ქვეყნის წარმომადგენელი დაესწრება და ის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც ხელს შეუწყობს უკრაინაში ომის დასრულებას. ბლუმბერგის ცნობით, შვეიცარიამ მშვიდობის სამიტს შესაძლოა 16-17 ივლისს უმასპინძლოს. როგორია ომის პირობებში უკრაინის მოსახლეობის განწყობები? ბოლო საზოგადოებრივი გამოკითხვის შედეგები აჩვენებს, რომ უკრაინელების 88%-ს ამ ომში უკრაინის გამარჯვების სჯერა. ეს რიცხვები ომის დაწყებისას 97%-ს უტოლდებოდა. აღსანიშნავია, რომ გამოკითხულთა 45%-ს სჯერა უკრაინის სრული გამარჯვების, რაც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში გულისხმობს. 16% მიიჩნევს, რომ უკრაინა შეძლებს 2022 წლის თებერვლის მდგომარეობით არსებული სტატუს-კვოს აღდგენას. გამოკითხულთა 7% თვლის, რომ უკრაინა დაიბრუნებს დონბასს, მაგრამ ვერ შეძლებს ყირიმის დაბრუნებას. დაახლოებით იგივე რაოდენობას მიაჩნია, რომ ყირიმის დაბრუნება შესაძლებელია, მაგრამ დონბასის არა. უკრაინელების მხოლოდ 1% სჯერა, რომ რუსეთი შეძლებს ქვეყნის სრულ ოკუპაციას. უკრაინელების 36% მიიჩნევს, რომ მობილიზაციის არსებული დონე არასაკმარისია. 30%-ის აზრით ოპტიმალურია, ხოლო 19%-ის აზრით იმაზე მეტი ადამიანია მობილიზებული, ვიდრე ეს საჭიროა.
აღსანიშნავია, რომ უკრაინის რადამ მობილიზაციის კანონპროექტის განხილვა დღეს დაიწყო. გამოკითხვაში გაიზომა პოლიტიკური ხელმძღვანელობის რეიტინგიც. გამოკითხულთა 61% ზელენსკის მუშაობას დადებითად აფასებს. ამასთან პრეზიდენტის მუშაობით სრულად კმაყოფილია 22, ხოლო მის საქმიანობას დამაკმაყოფილებლად აფასებს 41%. იმის მიუხედავად, რომ 60%-იანი რეიტინგი საკმაოდ მაღალია, ომის დაწყებიდან 2 წელზე მეტის გასვლის შემდეგ ის მუდმივად მცირდება. რუსეთის უკრაინაში სრულმასშტაბიანი შეჭრის დროს 2022 წლის თებერვალში ზელენსკის რეიტინგი 94% იყო. 2023 წლის თებერვალში ომის წლისთავზე კი 91%. საკმაოდ თვალშისაცემია ცვლილება იმ მოქალაქეებს შორის, რომლებიც პრეზიდენტის პოლიტიკას მხარს არ უჭერს. ასეთი უკრაინელების 33%-ია, მაშინ როდესაც 2022 წლის თებერვალში მხოლოდ 5% იყო. უკრაინელები კიდევ უფრო კრიტიკულები არიან ხელისუფლების სხვა შტოების მიმართ. გამოკითხულთა 19% მხოლოდ 19%-ია უმაღლესი რადას მუშაობით კმაყოფილი. დენის შმიგალის მინისტრთა კაბინეტის ნდობის რეიტინგი 35%-ია. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების კი 47%. სტაბილურად მაღალი რჩება უკრაინის შეიარაღებული ძალების რეიტინგი, რომელიც 93%-ია. რომ შევაჯამოთ, უკრაინელების 88%-ს გამარჯვების ჯერა. ამასთან დაახლოებით ნახევარს ჯერა ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის სრული აღდგენის. შეიარაღებულ ძალებს ქვეყნის მოსახლეობის 93% უცხადებს ნდობას, უმაღლეს მთავარსარდალს კი 60%-ზე მეტი. ომის 2 წელზე მეტი ხნის მიმდინარეობის პირობებში ეს ალბათ ძალიან მაღალ ნდობად უნდა შეფასდეს. უკრაინელებს გამარჯვების ჯერათ, თუმცა გამარჯვებისთვის მხოლოდ რწმენა და თავდადება არ კმარა. ამერიკის კონგრესში უკრაინის დახმარების პაკეტის განხილვა ისევ გადაიდო. კიდევ რამდენხანს გაიწელება პროცესი უცნობია. ამ საკითხზე კიდევ ერთხელ ისაუბრა ზელენსკიმ და არ გამორიცხა, რომ ამერიკული დახმარების გარეშე უკრაინა ომს წააგებს და თუ ეს მოხდება, რუსეთის სხვა სახელმწიფოებსაც დაესხმება თავს. ზელენსკიმ განსაკუთრებული აქცენტი გააკეთა ჰაერის საწინააღმდეგო თავდაცვაზე და დახურული ცის საკითხზე, რომელიც კრიტიკული მნიშვნელობისაა ხარკოვში, რომელსაც რუსები პერმანენტულად ბომბავენ. ბევრად ოპტიმისტური იყო ზელენსკი ბილდთან ინტერვიუში, სადაც აღნიშნა, რომ მათ აქვთ კონტრშეტევის გეგმა და აუცილებლად გაიმარჯვებენ, რადგან სხვა ვარიანტი უბრალოდ არ არსებობს. თუმცა მას არ შეუძლია რაიმე გარანტიების გაცემა კონკრეტულ თარიღთან დაკავშირებით. ზელენსკის თქმით, თუ პარტნიორებისგან საჭირო ლიცენზიებს მიიღებენ და სამხედრო წარმოების მასშტაბი გაიზრდება, გამარჯვება მოახლოვდება, რადგან პრობლემა არა ხალხის რაოდენობაში, არამედ შეიარაღების ხარისხშია. ჩვენ გვაქვს კონტრშეტევის გეგმა, აუცილებლად გავიმარჯვოთ, მაგრამ თარიღს ვერ დავასახელებ. დიახ, რუსეთს მეტი ადამიანი ხავს, მეტი იარაღი, მაგრამ გაერთიანებულ დასავლეთს აქვს თანამედროვე იარაღის სისტემები. ჩვენ მივიღებთ გარკვეულ ტექნოლოგიებს და თუ გავაგრძელებთ წარმოების გაზრდას, თუ მივიღებთ ლიცენზიებს ჩვენი პარტნიორებისგან, მაშინ ეს არ იქნება დამოკიდებული ადამიანების რაოდენობაზე. სხვადასხვა ინტერვიუებში ზელენსკის მიერ გაჟღერებული გზავნილები ერთი შეხედვით ურთიერთსაწინააღმდეგოა, თუმცა ფრონტის გარდა კრიტიკულ მნიშვნელობას საინფორმაციო ველზე ბრძოლაც ინარჩუნებს, სადაც უკრაინის მთავარი სპიკერი თავად პრეზიდენტია. ამიტომ გასაკვირი არაა, რომ სხვადასხვა აუდიტორიისთვის განკუთვნილი გზავნილები ერთმანეთისგან განსხვავდება. მეორე მხრივ ამ გზავნილებშიც იგრძნობა ამერიკული დახმარების მიღების მოლოდინისგან გადაღრილობა და ეს არათანმიმდევრული პოზიციაც კრიტიკულად მნიშვნელოვანი პრობლემების გადაჭრის გაუმართლებელი გაჭიანურებითაა გამოწვეული. რაც უფრო დიდხანს გაჭიანურდება ამერიკული დახმარების ბედი, მით უფრო დიდი იქნება მსხვერპლი განსაკუთრებით მშვიდობიან მოსახლეობაში. ამ გამოწვევის პარალელურად ევროკომისარმა იუსტიციის საკითხებში დიდიე რეინდერსმა განაცხადა, რომ პუტინისა და რუსი მაღალჩინოსნებისთვის 2024 წლის ბოლომდე სპეციალური ტრიბუნალი შეიქმნება. ტრიბუნალის მასპინძლობის სურვილი უკვე დააფიქსირა ნიდერლანდებმა, რაც გასაკვირი არ არის, რადგან საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო სწორედ ნიდერლანდებში, ჰააგაში მდებარეობს. 2002 წელს რომის სტატუტის საფუძველზე ეს სასამართლო იმიტომ დაფუძნდა, რომ ყველა კონკრეტული შემთხვევისთვის ცალკე ტრიბუნალის გახსნა არ გავხდარიყო საჭირო. რადგან ჰააგაში 1993 წელს იუგოსლავიის ომებში ჩადენილი დანაშაულებებისთვის გახსნეს ცალკე ტრიბუნალი, 1992 წელს კი რუანდის გენოციდის გამო სპეციალური ტრიბუნალი შეიქმნა. როგორც ჩანს, უკრაინის ომში ჩადენილი დანაშაულის მასშტაბმა უკვე მიაღწია იმ კრიტიკულ ნიშნულს, როცა საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლოს არსებობის მიუხედავად პუტინისა და მისი ხელქეითებისთვის სპეციალური ტრიბუნალის დაარსება ხდება საჭირო.
ამ ყველაფრის პარალელურად კი ინტერესს იწვევს ფრონტზე არსებული მდგომარეობაც. ბოლო დროს აქტიურად მიმდინარეობს საუბარი სავარაუდო რუსული შეტევისა და მისი შესაძლო მიმართულებების შესახებ. ომის კვლევის ინსტიტუტის ანალიზით რუსების მთავარი ძალისხმევა მიმართული იქნება აღმოსავლეთ უკრაინაზე სრული კონტროლის დამყარებისკენ, რაც პოტენციურად ორ მიმართულებას გულისხმობს. პირველი ლუგანსკის ოლქის ადმინისტრაციულ საზღვარზე გასვლა და შეტევა ხარკოვის ოლქის აღმოსავლეთ ნაწილზე. ასევე სრული კონტროლის დამყარება დონეცკის ოლქის ადმინისტრაციულ საზღვრებზე. ამ მიზნის მისაღწევად რუსებმა შესაძლოა ზეწოლა გააძლიერონ სამხრეთის მიმართულებაზეც. აწარმოონ აქტიური დაბომბვები რაკეტებისა და დრონების საშუალებით. გაზარდონ ფრონტზე ცოცხალი ძალის რაოდენობა, წამოიწყონ სამხედრო აქტივობები ოკუპირებულ ტერიტორიებზე, შეტევა მიიტანონ უკრაინის ინდუსტრიულ ობიექტებზე, საწარმოო სიმძლავრეების შესამცირებლად და გაზარდონ საინფორმაციო ოპერაციების მასშტაბები. არ გამოირიცხება სამხედრო აქტივობების ზრდა ბელარუსის მიმართულებაზეც. ეს ყველაფერი ჯერჯერობით მხოლოდ ვარაუდები და სცენარებია, თუმცა ჩამოთვლილი ღონისძიებების ნაწილს რუსეთი პრაქტიკაში ახორციელებს. რუსული აქტივობების ტემპის შესანელებლად უკრაინელები აქტიურად უტევენ რუსეთის ტერიტორიაზე არსებულ სამხედრო და ინდუსტრიულ ობიექტებს. გასულ კვირას უკრაინელებმა 4 რუსული ავიაბაზა დაბომბეს. ავიაბაზებისა და ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე შეტევებს, როგორც მატერიალური, ასევე ცოცხალი ძალის დანაკარგი ახლავს თავს, თუმცა ჯერჯერობით რუსები ამ დანაკარგების შევსებას ახერხებენ, რადგან რუსული ინდუსტრია მთლიანად საომარ რელსებზე გადავიდა და უკრაინის ომში არსებული საჭიროებების დაკმაყოფილებაზე მუშაობს. თავის მხრივ უკრაინის ინდუსტრიული შესაძლებლობების შესამცირებლად რუსეთი აქტიურად უტევს მის ენერგოობიექტებს. დენის შმიგალის განცხადებით, გასული კვირების განმავლობაში რუსებმა უკრაინის თბოსადგურების ქსელის 80% დააზიანეს, რისი მიზეზიც უკრაინის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემაში შეიარაღების დეფიციტია. რუსებს დადასტურებული წინსვლა აქვთ ავდიივკის მიმართულებაზე გარკვეულ პოზიციებზე, თუმცა ეს წინსვლა ჯერჯერობით მნიშვნელოვანი გარდატეხის მომტანი არ არის. უკრაინის ოფიციალური პირები იტყობინებიან, რომ რუსები უკრაინის ომში აქტიურად იყენებენ ქიმიურ და სხვა აკრძალულ იარაღს. და ბოლოს, ვლადიმერ პუტინმა ოკუპირებულ ხერსონსა და ზაპოროჟიეში 2 ახალგაზრდული ბანაკის გახსნა დაანონსა, სადაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ბავშვები რუსულ კულტურასა და ღირებულებებს უნდა ეზიარონ. არადა რად უნდათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ბავშვებს რუსულ კულტურასთან და ღირებულებებთან დამატებით ზიარება, როდესაც ისინი ყოველდღიურად განიცდიან ამ კულტურის სისასტიკეს. თან პუტინი ახალი არტეკების გასახსნელად იცლის მაშინ, როდესაც ქალაქები ეძირება. ორენბურგის რეგიონში კაშხლის ჩამონგრევის შედეგად გამოწვეული წყალდიდობის გამო მოსახლეობა შველას ითხოვს. ადგილობრივი ხელისუფლების ცნობით 10,000-ზე მეტი სახლი დაიტყორა, მათ შორის 7,000 ქალაქ ორსკში. მდინარე ურალის კატასტროფული ადიდების გამო 4,000-ზე მეტი ადამიანი, მათ შორის 900-მდე ბავშვი ევაკუირებულია. რუსეთის ხელისუფლებამ დატბორილ რეგიონებში მცხოვრები ადამიანები იმდენად უყურადღებოდ დატოვა, რომ ისინი ორსკის ცენტრში საპროტესტო აქციაზე შეიკრიბნენ, რაც ბოლო დროს რუსეთში საკმაოდ იშვიათი სანახაობაა. დატბორვის შედეგად დაზარალებული ადამიანები სკანდირებდნენ სირცხვილი, პუტინ დაგვეხმარე, თუმცა პუტინი ორსკში მათ დასახმარებლად არ ჩასულა. ადგილობრივი ხელისუფლების განმარტებით კრიზისმა გადაიარა და წყლის დონემ, რომელიც ზოგიერთ ადგილას 9 მეტრს აჭარბებდა, კლება დაიწყო. მათივე განმარტებით ვითარების სრული სტაბილიზაცია 20 აპრილიდანაა მოსალოდნელი. მანამდე ორენბურგის ოლქის მაცხოვრებლებმა უნდა მოითმინონ. და ალბათ მოითმენენ კიდეც არა მხოლოდ ორენბურგში, არამედ რუსეთის ყველა კუთხეში, სადაც პუტინისგან შველას უკვე 24 წელია უშედეგოდ ელოდებიან.